Male საქართველოს პატრიარქი თურქეთში მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის პატრიარქს შეხვდება ბართოლომეოს პირველსა და ილია მეორე შორის აუდიენცია სავარაუდოდ ქალაქ ტრაპზონთან მდებარე სუმელას მონასტერში შედგება. კონსტანტინოპოლის საპატრიარქოში მეცხრე არქს განუცხადეს, რომ შეხვედრა მსოფლიო პატრიარქის ინიციატივით დაიგეგმა. შეგახსენებთ, რომ 14-დან 17 აგვისტომდე თურქეთის პატრიარქები სუმელას მონასტერს მოილოცავენ და კონსტანტინოპოლისა და საქართველოს ეკლესიებს შორის ურთიერთობებს განიხილავენ. მისმა უწმინდესობამ ბართოლომეოს პირველმა მთხოვა უპირველეს ყოვლისა გადმომეცა მოკითხვა მთელი ქართველი ერისთვის და დამავალა მეთქვა თქვენთვის, რომ იგი 14 აგვისტოს ტრაპზონში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს და ორ არქიეპისკოპოს შეხვდება, რომლებთან ერთად სუმელას მონასტერში წირვას აღავლენს. ბართოლომეოს პირველი ძალიან ბედნიერია ამ შემთხვევის გამო. მისმა უწმინდესობამ ილია მეორემ შეხვედრაზე თანხმობა განაცხადა და ეს ძალიან კარგია.